მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. ნახოთ რას გვთავაზობს აპრილის ცდი მრავალფეროვანი კატალოგი. პირველი ფურცელი უკვე გვახარეს, იმიტომ ჩვენი საყვარელი პროდუქტი, რომელიც უკვე ძალიან ბევრ მომხმარებელმა შეიყვარა, Last Genius-ის ტუში შეგანახლებული შეფუთვით და ასევე უკვე წყალგამძლე ფორმულით გვაქვს დამატებული, ანუ ტუში გვაქვს შავი, ყავისფერი და ცისფერ ფერში, ასევე დამატებულია წყალგამძლე ტუში შავი და ყავისფერ ფერში. გოგო, ასევე თავაზობ დააკვირდეთ, ტუშის ყიდვის შემთხვევაში ჩვენ შეგიძლია შევიძინოთ ჩვენთვის ყველასთვის ცნობილი საყვარელი მაკიაჟის მოსაშორებელი რძე, სულ რაღაც 8 ლარად. გოგოებო, ტუში დავტესტე, ცალკე ვიდეოსაც შემოგთავაზებ, მართლა საოცრება არის, ძალიან კარგი ტუში არის და იცით უკვე და თქვენ თვითონ გამოცდილი გაქვთ, მაგრამ წყალგამძლე ფორმულა და ის ძველი ვარიანტიც არის გაუმჯობესებული. გირჩევთ ნამდვილად, რომ შეიძინოთ ეს ტუში და დატესტოთ ჩვენი ესეთი გაუმჯობესებული ლეგენდარული ტუში. ასევე ფანქრებშიც გვაქვს დამატებული ფერები, ტუჩსაცხი გვაქვს 15 ლარად, ძალიან კარგი ფასი არის ამ ტუჩსაცხისთვის. 12 ლარად გვაქვს ჩხილის ლაკები და დამატებულია აქაც ფერები, შემოგთავაზეს. Eniu სერია, რომელიც პოპულარულია და კატალოგიდან კატალოგში ყოველთვის სარგებლობს ესეთი მოთხოვნით, ეხლა უკვე 27 და 9 წრეში, ანუ არ ვიცი, ძალიან კარგი ფასია, გოგოებო, რა თქმა უნდა, ამ ფასს აკლდება ჩვეულებრივი სრული ფასდაკლება და გვაქვს სამივე ფერში, ანუ ასაკობრივი ყველა ზღვარი. ასევე გვაქვს ძალიან ბევრი შემოთავაზება კატალოგში. ნახეთ, ყველა იმაში არის, აი, დაწყვილებულია ორი ყიდვის შემთხვევაში 9 ლარი, აი, ძალიან კარგი გლოსები, ფანქრები, ყველაფერი არის, გოგოებო, ამ კატალოგში უმეტესად რაც მე დავათვალიერე, არის დაწყვილებული. ნახეთ, ორი ყიდვის შემთხვევაში სუნამოები არის 36 ლარად და რა თქმა უნდა, აკლდება წარმომადგენლის ფასდაკლება. ასევე დაწყვილებულია ჩვენი ფარევეის სერია. დაწყვილებულია ისევე ჩვენი Fashion Dance მასკი, Blue და მარის სერია. ორი ყიდვის შემთხვევაში 25 ლარი, გოგოებო, და კიდევ აკლდება სრული ფასდაკლება. დაწყვილებულია ასევე Luxi, Attraction-ი, Radiance-ი. სერია პრობლემური კანისთვის, გოგოებო, აქაც კი დაწყვილებულია პროდუქტები და ძალიან კარგი საშუალება გვაქვს, რომ ჩვენ პროდუქტებში თუ სერიაში გვაკლია რაღაცა ერთი პროდუქტი, შეგვიძლია ასევე შევამატოთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამ პროდუქტების გამოყენება ძალიან ეფექტური არის, როდესაც კომპლექსურად ვიყენებთ დასაბანს, ტონერს და ასე ნიღაბს კვირაში ორჯერ ან სამჯერ კანის ტიპის მიხედვით. შხაპის გელები აქ ფასდაკლებით არის, ანუ აქ არის შემოთავაზება ნებისმიერი პროდუქტის შეძენის შემთხვევაში, თუმცა შეგახსენებთ, რომ ნებისმიერ შემოთავაზებას აკლდება სრული ფასდაკლება. თუ ადრე 10% ახდებოდა, ახლა აკლდება სრული ფასდაკლება. გვაქვს სიახლე სუნამო, გოგოებო, რომელიც მაქვს უკვე და დავტესტე და აუცილებლად შემოგთავაზებთ. ჩემ შტაბეჭდილებას გაგიზიარებთ, ესევე ლოტოსი და კლასიკური სუნამო არის წარმოდგენილი ძალიან კარგ ფასად ამ კატალოგში. ასევე გვაქვს სიახლე, გოგოებო, კატალოგში. ეს სიახლე ჯერ არ დამიტესტავს, გოგოებო, აუცილებლად ამასაც დავტესტავ და შემოგთავაზებთ. Power სერია, რომელიც უკვე ძალიან ბევრმა გამოსცადა და იცის, როგორი მგრადი ფორმულა აქვს. მე ძალიან კარგად ვიყენებ ამ ტონალურსაც, უფრო საღამოს მაკიაჟისთვის ვიყენებ, მაგრამ ეს კონსილერი ძალიან მაგარია, აი მართლა ძალიან კარგად ფარავს ყველა ნაკლოვანებებს. ესევე გვაქვს Power Stay სერიის ყველა დანარჩენი. პრემიუმ პროდუქტი, ტუჩსაცხები, რაც ყველა მოციმციმე ტუჩსაცხი გვაქვს, რომელიც ძალიან მიყვარს, აი მართლა ძალიან მიყვარს ეს სერია და ამის ფერების ტესტირებებსაც შემოგთავაზობ, მაქვს მაგის ვიდეო გადაღებული. წინა კატალოგის სიახლე გვაქვს ეს გლოსი, რომელიც უკვე შეუყვარდათ ჩემ მომხმარებლებს და კითხულობდნენ შემდეგ კატალოგში თუ იქნება არის გოგოებო ამ კატალოგშიც. ასევე ჩვენი ზეთებიც არის აქ წარმოდგენილი კატალოგი. მე ვფიქრობ, ძალიან ისეთი არის მსუყე, იმიტომ რომ პროდუქტები არ არის, ვთქვათ, 1 პროდუქტი არ არის და ძალიან ბევრი პროდუქტია და ვფიქრობ, არჩევანიც ძალიან მრავალფეროვანია. ესე როგორც დეკორატიულ კოსმეტიკაში, აი ნახეთ, ყველაფერი არის აბსოლუტურად დეკორატიულ კოსმეტიკაში წარმოდგენილი ამ კატალოგში. შატი ტონალური ფინიში, ფხვიერი პუდრები, ისე პუდრები, გოგოებო, ჰაილაითერებიც. აი ამ პროდუქტებზეც გამახვილეთ ყურადღება, გოგოებო, ეგ არის ფუძე, სანამ ტონალურს წავისმებ, სახე ერთ ტონში მოვიყვანოთ, არის სხვადასხვა ეფექტით, რა თქმა უნდა, ყველას აქვს თავისი აღწერა, დააკვირდით. ჩვენი ისევე ლაკი, მრავალფეროვანი ლაკი და სამკურნალო სერია. აი სამკურნალო სერიის 7 პროდუქტი ადრეც ვიყენებდი და ეხლაც გამოვიწერე და ძალიან მომწონს, მართლა ძალიან ეფექტურია, ჯერ ხო ძალიან ესეთი ლამაზი არის, რო წაისმებ, შეგიძლია ლაკი არც დაიტანო ამ პერიოდში, როდესაც გინდა ვთქვათ შილაკისგან ან რაღაცა ჩხილი მოაწესრიგო, რა თქმა უნდა, რაღაც ხანგრძლივი პერიოდი, როდესაც ვიკეთებთ შილაკს, ანუ ხშირად ვისმებ ლაკს, რა თქმა უნდა, ჩხილს სჭირდება დასვენება და რაღაც მომენტში ესეთი სამკურნალო საშუალებები ძალიან ეფექტურია. აი კონკრეტულად ეს საშუალება მართლა ძალიან ეფექტურია. ასევე არის გვაქვს ახალი ფერი ლაკებში წარმოდგენილი. ფუნჯები გვაქვს, ვიცით ყველამ, რომ ფუნჯები გვაქვს მართლა ძალიან კარგი ხარისხის და ყველანაირი ფუნჯი არის, აი აღნიშნულია ყველი პუდრისთვის, ტონალურის წასასმელად, ჰაილაითერის წასასმელად, აი ნებისმიერ ტონალურის ფუნჯიც ნახეთ როგორი ეფექტური ფუნჯი არის და მასალაც გოგოებო, არც არასოდეს რამდენჯერაც შევიძინე ეს ფუნჯები, არასოდეს მქონია იმედგაცრუება და არასოდეს ზეთი ბეწვიც კი არ ჩამოვარდნილა ამ ფუნჯებიდან და არის ურბილესი, ძალიან კარგი მასალა. ასევე გოგოებო, მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება ტონალურზე. აი უმეტესობას ჩვენ ძალიან გვიყვართ და მეც ვიყავი ლუქსის მომხმარებელი, თუმცა ვინც ძალიან ადრე ჩემთან ერთად არის და რეგისტრირებული 17 წლის უკან, პირველად ეს სერია იყო NU, NU სერიაში იყო ტონალური. შემდეგ გაჩნდა ლუქსის სერია, ანუ ეს NU-ს დეკორატიული სერია გადავიდა ლუქსის სერიაში. ეხლა ალბათ ვფიქრობ დააბრუნეს ისევე NU-ს დაუბრუნეს თავისი ესეთი მარგალიტი. ტონალური გოგოებო დავტესტე, გამოვცადე, აბსოლუტურად იგივე ფორმულა რასაც ლუქს ჰქონდა, ერთადერთი რაც არის სხვაობა, ეს არის შრატი დამატებული და უფრო მეტად ადაპტირებადი არის სახეზე ეს ტონალური და ძალიან მე პირადად ძალიან მომეწონა. ფერის არჩევანში დაგეხმარებით, თუ ვთქვათ თქვენ გაგიჩნდებათ რაღაცა ვერ ამოარჩიეთ თქვენი კონკრეტული ფერი. ნაკრებში გვაქვს წინა კატალოგის სიახლე, რომელიც მართლა ძალიან მოგვეწონა, სიახლე იყო, თუმცა უკვე შეყვარებული პროდუქტის, ესე ვთქვათ, განახლება. ყველას გვიყვარდა ამური Today სერიაში, თუმცა ვფიქრობ ამ სიახლემ გადააჭარბა მოლოდინს და რაღაცა უფრო მეტად დახვეწილია ვიდრე იყო ამური, რა თქმა უნდა, გაუმჯობესებული არის. ასევე ჩვენი პერფექტის სერია, რომელიც საკმაოდ მგრადია, გოგოებო, მართლა ძალიან მგრადია. Little Black-ი, Perseus, ყველაფერი სუნამოები ნაკრებებშია და აი 59 ლარად ამ შემოთავაზებას აკლდება სრული ფასდაკლება, გოგოებო, და შემოთავაზეს 100 მილიგრამიანი სუნამოები. გავიხანგრძლივოთ, ასე ვთქვათ, სიამოვნება ერთ ფლაკონში. რა ვიცი, მე როდესაც ეს დიდ მას ვიყიდი, უფრო მშვიდად ვარ, რომ დიდხანს მეყოფა და აღარ მომჭირდა. და ისედაც უფრო მეტად მომგებიანიც არის 100 მილიგრამიანი სუნამოს ყიდვა. იმიტომ რომ მეტად უფრო ისეთი ლოიალური ფასია ყოველთვის. ასევე გვაქვს, გოგოებო, ნაკრებები არის Tomorrow სერია მამაკაცის და ქალბატონებისთვის. ეთრექშენი სხვადასხვა არომატებით გვაქვს სუნამოებიც, გოგოებო, 10 მილიგრამიანი სუნამოებიც ამ კატალოგში გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩამოთვალი საკმაოდ დიდი არის. ტანის ლოსიონები ჩვენი საყვარელი სუნამოების სურნელით. კატალოგში არის ბევრი სხვადასხვა პროდუქტები, Full Speed-ის სერია, მამაკაცის სერია არის რაღაცა განსაკუთრებულად აქ წარმოდგენილი. გოგოებო, ნახეთ, ამაზეც მინდა გავამხილო თქვენი ყურადღება. Country-ს, Oil Country-ს სუნამო 35 ლარი, ღირს ნაკრებში 40 ლარი. ფიქრობ, ძალიან კარგი ფასი ამ პერიოდის განმავლობაში, ეგეთი დაბალი ფასი ამ ნაკრებს არ ქონია. სუნამოები ისევე მამაკაცის სერია გრძელდება და ისევე ჩვენი ბესტსელერი პრემიუმ ხაზის, ეინიუს ხაზის კრემები. ნახეთ, გოგოებო, ეს ახლა უკვე ღამის კრემები არის, როგორც ხვდები, და ისევ 27.89. ნახეთ, როგორი დიდი ფასდაკლებაა ეინიუს ამ კატალოგში. მართლა ყველა ეინიუს კრემებზე ძალიან ისეთი ფასი აქვს. ძალიან კარგი ფასია. გოგოებო, ეს არის შემავსებლები, ანუ შრატებთან ერთად არის ტუბიკში შემავსებელი, თუ შრატი ერთხელ ვიყიდე, საკმაოდ ხარისხიანი ქილა აქვს და შემიძლია ვიყიდო უფრო ნაკლებ ფასში, ნახეთ, შრატი ღირს 36 ლარი, თუმცა შემავსებელი 28 ლარში, იგივე ტექსტურა, იგივე მასალა ვიყიდო და ჩავასხე უკვე დამთავრებულ ფლაკონში. აი, ნახეთ, როგორი მომგებიანია, 18 ლარი ღირს შემავსებელი, თუმცა 35 ლარი ღირს შრატი მთლიანად. მე მგონი ძალიან მომგებიანი არის შემავსებლის ყიდვა, ფულსაც დაზოგავთ და უფრო ისეთი არის. ჩვენი მარგალიტი კრემი, რომელიც მართლა კატალოგიდან კატალოგში სულ კითხულობენ ხოლმე, რომ შავი მარგალიტს ვეძახით ამ კრემს, ძალიან ეფექტური კრემი არის. ეს კრემი არის, რომელსაც დღეც შეგიძლია გამოიყენო და ღამეც, შეიცავს პროტეინულს და ძალიან ბევრი ისეთი ღირსება აქვს კრემს. ამპულები პროტეინულის, გოგოებო, კრემი კატალოგში არის ძალიან თითქმის ყველა სერია არის წარმოდგენილი კატალოგში, რაც გვაქვს. აქსესუარებზე გადავედით. ცოტა სწრაფად, იმიტომ რომ აქსესუარების სინაკლება გვაქვს სინამდვილეში და იმიტომ სწრაფად ჩაუბრცლავ. აი, ჩვენი თმის მოვლის საშუალებებთან მოვედით. თმის მოვლის საშუალებებში აი ეს ზეთებიც სარგებლობს ძალიან დიდი პოპულარობით, განსაკუთრებით ქოქოსის ზეთი. აი, ძალიან ხშირად კითხულობენ და ყიდულობენ ამ ზეთს და ძალიან ეფექტური არის. ასევე სხვადასხვა ზეთები, თუმცა რა გააჩნია, რა პრობლემა გვაქვს. დაყოფილი ბოლოები გვაქვს, გამომშრალი გვაქვს, თუ მტრევადი არის, გაუცილებლად უნდა დავაკვირდეთ, მის მიხედვით ამოვარჩიოთ ზეთები და შრატებიც. შამპუნები გვაქვს წარმოდგენილი. გვაქვს კარგ ფასში წარმოდგენილი ხილის შამპუნები. ქიარის სერიიდან, გოგოებო, 15.99. ფეხის მოვლის საშუალებები, ინტიმური გიგიენაც კატალოგში არის წარმოდგენილი, ნუ არ ვიტყვი, ძალიან ისეთ ფასად არის, მაგრამ. ძალიან მომწონს ეს იასამნისფერი, ისეთი პარფიუმის ნარევის გარეშეა ბურთულიანები, გოგოებო, ბალეშის სპრეი, რომელსაც მართლა ძალიან კარგად იყენებს, ვთქვათ, ლავანდის ექსტრაქტით არის. როგორც იცით, ლავანდა არის ისეთი დამამშვიდებელი ფუნქცია აქვს და ვისაც ძილის პრობლემა აქვს, ჩემთან ძალიან ბევრი უკვეთავს ამ სპრეის და მართლა ძალიან კარგად იყენებს, ეფექტურია, უკვე როგორც ვთქვათ, ნაცადი. ოქროს სერიას ვეძახი, სპას ოქროს სერია, რომელიც არის კრემით, ზეთით, ყველაფერი ესეთი ციმციმებით და ბზინვარებით. ასევე გვაქვს კატალოგში იდაყვების კრემი, რომელიც წინა კატალოგში დეფიციტში იყო, ეხლა გვაქვს გოგოებო. ასევე ფეხის ნიღაბი, რომელსაც მართლა ძალიან კარგად იყენებენ და ხელის კრემი. ამ სერიაში სპა გვაქვს და მე ვისურვებდი, რომ უფრო მეტი და მეტი იყოს სპა, იმიტომ რომ მიყვარს ძალიან ეს სერია და ეფექტურია. მე არ მახსოვს სპადან რომელიმე პროდუქტი ამ სერიდან შემეგოთოს და ყოფილიყავი უკმაყოფილო, ძალიან მიყვარს ეს სერია და მართლა ვისურვებდი, რომ უფრო დიდი რაოდენობით ყოფილიყო კატალოგში. ქიარის სერია, ნახეთ გოგოებო, ხელის კრემები აქაც არის დაწყვილებული 1, 11, 2, 10 და თუ 3 ყიტულობთ 8 ლარი არის. მზის დამცავებიც არის კატალოგში წარმოდგენილი გოგოებო. აი ყველაზე მაღალი 50 SPF-ით მზის დამცავი. მამაკაცის მოვლის სერია, შხაპის გელები, აი ეს უკვე მოვლის სერია არის წარმოდგენილი, შხაპის გელები, აქაც შამპუნებიც არის დაწყვილებული 1 24, 2 22 ღის და თუ 3 ყიდულობთ, თითო ღის 18 და 9 ღა და აკვირება, რა თქმა უნდა, წარმომადგენლის ბაგზე დაკლება. იგივე დაწყვილებული არის შხაპის გელებიც და 30 მილიგრამიანი სუნამოები გვაქვს ბოლო გვერდზე, მიუხედავად იმისა, რომ პირობა აქვს ამ სუნამოებს 20 ლარი ღის, აკლდება სრული ფასდაკლება გოგოებო. სულ ეს არის ჩვენი კატალოგი, ძალიან სწრაფად ჩავირბინე და ისევ ტუშთან დავბრუნდით გოგოებო, არ დაგავიწყდეთ ამ ტუშის შეძენა, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი ტუშია და ეხლა უკვე წყალმცგამძლეც ტუში დაგვემატა. მართლა ძალიან ეფექტური არის და აუცილებლად შემოგთავაზებთ. მასთან ერთად არ დაგავიწყდეს მაკიაჟის მოსაშორებელი რძეც გამოიკოვოთ. ამ დროისთვის სულ ეს იყო, წარმატებულ კამპანიას გისურვებთ ჩემო ძვირფასებო. მიყვარხართ.